ფადორი კანდელა კეთუშილი. ა აგერია. დიდი მადლობა ხაჩი. რა თქვის? დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, მე შევეცდები რამე ისეთ კითხვა დაგისვათ, რომ ფურცეზე დაწერილი პასუხი არ აღმოგაჩნდეთ. და არ ამგონია, რომ ამ კითხვისთვისაც მომზადებული იყავით, არ ვიცი, ნუ მართლა დიდი პატივისცემა თქვენ პრესს სამსახურს. გავიგეთ ყველაფერი, ჯერ ერთი მინდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგი რომ გაიგეთ. არ არის ადვილად საკურველი, შეიძლება შინაგან საქმეთა მინისტრის რანგში რაღაცაათი იტანდა თვალი და ყური ამ ყველაფერს, მაგრამ მომავალი პრემიერ-მინისტრის რანგში, მე მგონი, თქვენი კოლეგები ცოტა შეშფოთებული მოგჩერებიან. მე მაინტერესებს თქვენგან გავიგეთ ყველაფერი, როგორ არის შეშფოთებული. შეხედეთ, აბა თქვენ ხართ შეშფოთებული, ბატონო გოგა. პრაქტიკულად შეხედეთ, პრაქტიკულად გაცინების ბრძანება გაეცით ახლა ბატონო ირაკლი და ვერც მეხვდით. თუ შეიძლება აი თქვენ გაცინეთ, კოჩა, დამასრულებთ თუ შეიძლება. ძალიან კარგი გასაგებია, დაუშვათ ყველაფერი. მე მაინტერესებს უბრალოდ შეფასება, ალბათ ერთ-ერთი ადეკვატური კრიტერიუმია იმისა, როგორ უყურებს ადამიანი რაღაცა მის ნამოქმედს. რაიმე ნაკლი თუ გაგაჩნოთ შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს, რაიმე ჩავარდნა, ოდნავი ჩავარდნა მაინც, ან რაფალიაცი თუ შეძლო დავამთავრებ საქმე, ან რაიმე თუ ასე იდეალურად დაასრულეთ შინაგან საქმეთა მინისტრობაც. მაინტერესებს როგორ შეაფასებდით თქვენს ნაკლს, თორე თქვენ რო ბრწყალებში გაუბედურებული პოლიცია ჩაგიბარებიათ და ის დაგუტოვეთ რაც ახლა არის, ეს გავიგეთ. გვაინტერესებს თქვენი ნაკლი და სორბონის დიპლომზე მოგვიანებით დავილაპარაკოთ როდისმე სავარაუდოდ Skype-ით. და ოდნავ ჩაზუსტება ზუსტად ორი სიტყვით რა. არა, ბატონო ირაკლი, ველოსიპედი ახსენა და უბრალოდ მაინტერესებს. ბატონო ირაკლი, მეწავე მას თომას რატში? ბატონო პარკი. ბატონო ირაკლი, ველოსიპედი ახსენა და არ და ვერ გავიგე ბატონო ირაკლი, ეს რაღაც ხუმრობა მე ის მაგრამ ველოსიპედი საუბრებს სიარული ბოდიშამსხვაზე და გრეხია? არა, არა, ეს შუტკა და იმეორები. კარგი, მოდი აქ. ეს რა ქვია? კარგი და ბანდელა, მასი გარეთ გავიდეთ. კარგი, დიდი მადლობა. ნუ ალბათ ბატონმა გოგამ იღუმრა. მართლა მკითხეთ, ნაკლი მაქვს თუ არა? მე თქვენზე მეტი ნაკლი მაქვს. დაგიზუსტეთ ბატონები, მუშაობის პროცესი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს რა შეაფასებდით თქვენს ჩავარდნას? ნაკლად დაუშვათ, რა ვერ შეძლით? არავითარი ჩავარდნა მქონია. მადლობთ. დიდი მადლობა. მადლობთ. კანდელაკი გიორგი თშერბი. ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება მე მინდა პირველ რიგში გამოხატო შეშფოთება და აღშფოთება თქვენს მიერ. მისაუ ტერმინ მესაუ ტერმინ ნეოფაშისტურის სრულიად შეურაცხყოფელ კონტექსტში გამოყენება